ტყუები მომხვდა აქ, აქ და აქ. მოწმენდილ ცაზე თან განსაკუთრებით 20 ივნისის ამბების მერე, როცა ტყუები რაღაცნაირად საკრალური თემა გახდა, არავის არ წარმოედგინა, რომ ტყუებს ისროდნენ და გვესროლეს. მაგრამ გვიმტკიცებენ, რომ ჩვენ ტყუი არ მოხვედრიან. ეს არის დაახლოებით 11-ის ნახევარი ღამით და მომიტინგეები ცდილობენ, რომ ჭიშკარს მოუახლოვდნენ, მაგრამ აქ არ არის ისეთი დაპირისპირების კერა, როგორც თქვათ მაგალითად პირველ საათზე ღამით. აქ იმ მომენტში არც რამის აფრქვევდნენ, არაფერი არ ხდებოდა ისეთი, აი ჩვეულებრივად, მარტივად ვიდექი აქ. რაღაც კამერაში ელემენტს სულიდი და იყო სრული სიწყნარე, ანუ 12 საათს მერე აქ ისეთი ხდებოდა, რომ აქედან ზემოთ ვერ ახვიდოდი. ესე უბრალოდ აქ ვერ გაჩერდებოდი. ანუ იმ მომენტში აქ არაფერი არ ხდებოდა და მეც ჩემთვის ესე ვიდექი, ჩემი ჩაფხუტით აქ რაღაც კამერაში ელემენტს სულიდი და უცბად დაიწყო სროლა. და ვიგრძენი, რომ ფეხებში მომხვდა სამი ტყვია. ტყვიები მომხვდა აქ, აქ და აქ. მიცვა სქელი ჯინსის ჩარვალი და იმან გადამაშენა, აი ბიჭებს ვიღაცებს პირდაპირ ხელზე რომ მოხვდა ჩიშვლა, სისხლი წამოუვიდათ და შეუვიდათ, ეს ჭრილობა გაიხსნათ, მაგრამ მე ამ ჯინსის ჩარვალის სქელი რომ მოცა დამიცვა რა და აი ესეა ჩემი მარჯვენა ფეხი. ეს არის ერთი. ესეა. მარცხენა ფეხი. მესამე მაქვს ზემოთ. დიახ. თეთრი, ანუ რამდენად მტკივნე. აა, იცი რა არის? იმ მომენტში ეს როცა ხდება, ტყვია ხდება, ტკივილზე არ ფიქრობ, ხდები რომ რაღაც სუდი ხდება და თავს უნდა უშველო. ტკივილზე მეરે იწებ ფიქრს. და გულწრფელად რო თქვა, ეხა იმ მომენტში ესეთი გახურებულები ვიყავით, რომ მუშაობდით და ასე შემდეგ, ჩავედი ქსული მოვითქვი, თან გაზიწყლაპე ბევრი და მე ისე დაუბრუნდი და დილის 4-მდე მუშაობდი. მაგრამ აი დღეს უკვე ამ ფეხს ვერ ვტვირთავ. რო ვაწვევი დავდივარ მტკივა. დღეს უფრო მტკივა ვიდრე გუშინ. დაინახე, რომ ვინმე რაღაცას ისროდა, იმიტომ რომ შესს თქვა, რომ მას რეზინის ტყვეები არ გამოუყენებია. იმ მომენტში, როცა მე ეს ტყვია მომხვდა, ვიდექი ზუსტად აი ამ მდგომარეობაში. შეიძლება ოდნავ სახისხვაობით, მაგრამ ვიყურებოდი ჭიშკრის მიმართულებით. და ნატყვიარები მაქვს პირდაპირ. აქ, აქ და აქ. არის ნასროლი პირდაპირ იქიდან და რა ვიცი, მილიონი კამერა დააყენეს აქ ირგვლივ და რო უნდოდეთ ნახავდნენ, რომ საიდან ვინ და როგორ გვესროლა. მე მიხარია, რომ ვიღაცამ ვინც მესროლა, დამინდო და არ მესროლა ზემოთ და არ მოხვდა მაგალითად სახეში, როგორც დაშავდა სხვა ადამიანი. საფრთხეს მუდამ ველით, განსაკუთრებით როცა შეტაკებებია და ასე შემდეგ, მაგრამ იმ მომენტში, როცა გახარ და არაფერი არ ხდება და უცბად ტყუები ხდება, ну ეს часафребит срола. მეორე მომენტი იყო, ჩემ გვერდით ჩაიარა სახესთან ჩაიარა ცრემსადენი გაზის ყუმბარამ. ეს არ იყო ზემოთ ნასროლი. ეს იყო დამიზნებით მომიტინგეებისკენ ნასროლი. მე უკან ვიდექი ვიღებდი იმ მომენტში, გვერდით ჩამიარა და ჩემს გვერდით მოხვდა. გამიმართლა, რომ სახე ოდნავ იქით არ მქონდა. და სახლში რომ მივედი და დამხვდა შესს განცხადება, რომ ჩვენ ტყუები არ გვისრიაო, უბრალოდ გამიცინა. ვიღერს ბრაზდები. ეს ბრაზი დაგროვილი აქვთ, როცა ყველა აგინებთ. ისინი რა თქმა უნდა კიდე უფრო მეტად ამას იმახსოვრებენ. და შემდგომ ხდება მათი ხელმძღვანელების მიერ ამათი მოქსევა პირდაპირ. და მთავარი არის, რომ არ დაგიმარტო ხელონ. აი თუ დაგიმარტო ხელეს, მაშინ უკვე აღარც ფრესკარდი გიშველის და აღარც არაფერი. ახლა არის ბრძოლა დაღლამდე. და მე უბრალოდ წარმოუდგენელი მგონია, რომ შეიძლონ
იმ ადამიანების დაღლა, რომლებიც აქ უბრალოდ იდეის გამო არიან გამოსულები და აქ არის ეგ თავი, როცა იდეის გამო იბრძვი, ბრძოლა არის სხვანაირი. ეს ადამიანები, ვინც იქიდან გვისაფრთხებიან, გვესვრიან და ყველანაირად გვავიწროვებენ, მათ არ აქვთ იდეა, მათ აქვთ კონკრეტული ბრძანება.